Ачаши Мухтар из Текии из Гамо, оппозиция Дробити Сапарламенту Сагаму Дзебо комиссии Шекмни Сцена Дадебас Кидеверт Мутховна Суматевс, национальный Мазроба Шинаган Сакмета, министр с парламенте интерпеллации из Цесити Барепс. Хопил Мартвел партия Свахтан Гомела Уртан Хутишек и Тхуакс Ромнабицири Тедат Даман Гревели из Текии Сумдзиме Шедегеб Зареагире Басехеба. Хели Суплебис оппонентеб Саинтересев Цмебис Сингак Этебули Ганц Хадебебис Понзерато Мари Гуатгалзе Адреоли Гарт Хилебис Система Дамонтаже Булида, Рато Марми Мартам Тауробам Самошол Операция Шидах Маребис Тхов Мезобал Куэрнеп Сами Агустос Хавес. Оппозиционные партии без триста срекшер, чеба дробити сага Мудзебо комиссии Шекмнис Мотхов на Црасат Мартвали Гундика Мудзебис Мслуэлло Биспонзо Мизан Шедзони Ладарми Ичневс. Комиссии сформиребас оппозиции с нацели царем хроба. Шоуши Момхтар Стекия Стендак Авширебит, парламент Чишинеган Сакмета Министрис, Вахтан Гомелаурис, интерпеллации Сесит Табаребис параллелурат, национальный Мудзраобис Твисклав, актуалурия Сагамудзиебо комиссии Шекмнис Сагитхи. Национальный Мудзраоба комиссии шесакмнелат саджиро 50 хмис мобилизебас вера херхепс, радган ам сагитхзе сапарламент оппозицияши ар арис ерцуловнеба. Партия Сакартвелостуис цевреби кенчисхразе инициативис мхардаджерас арапиребен. Да миачният ром комиссия реалури гамоძიების нацлат политикури спекулациебис иараги гахтеба. Ყველაზე დიდი оппозициური партия мхардаджерис моповебис мизнит оппозиционер депутатებთან консультациебис гагрძელებას майнц апирепс. Тавис мхрив эрт платформаши гаертианебулма партиебма специалури ჯგუფი შექმნეს, რომელიც შოვის სტიქიასთან დაკავშირებით დასკვნას მოამზადებს. Მე მინდა რომ პერსპექტივა ნამდვილად დავტოვო და დარჩეს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შესაძლებელია ჩემს კოლეგებს ქონოდეთ გარკვეული скептикури дамокидебулеба гахариас партиис წარმომადგენლები парламентში арц ту исе диди хнис цин аყენებდნენ მაგალითად საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივას ეგრეთ წოდებულ кол ცენტრებზე იმ შემთხვევაში არ იქნებოდა საგამოძიებო კომისია ფარსი და შოვში მომხდარი ტრაგედიის ირგვლივ შექმნილი საგამოძიებო კომისიის მუშაობა ფარსი იქნება ალოგიკურია парламенти არ შეცვლილა კარგია რომ гахариас წარმომადგენლებმა парламентში თქვენ რომ შეიძლება გადახედონ თავის პოზიციას კომისიის შექმნასთან დაკავშირებით და მე იმედი მაქვს რომ საღიაზე გაიმართება. თავი რა არის? რატო არ უნდა ქართულოსნობას კომისიის შექმნა? იმიტომ რომ მათ დანაშაული აქვს ჩადენილი, შექმნილი აქვს ჯგუფი, სანამ ესე ვთქვა ტრაგედია ცხელია, ჩვენ პარალელურად ყველა ფაქტს აღვრიცხავთ. Თავი მიზანი არის სიმართლის დადგენა და ჩვენ დღეს რეალურად რას ვხედავთ, ხო? Ჩვენ დღეს რეალურად ვხედავთ, რომ ერთი მხრივ ნაციონალური მოძრაობა ცდილობს, რომ აი ეს უმძიმესი ადამიანური ტრაგედია გამოიყენოს საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის და გამოიყენოს რაღაცა პოლიტიკური დივიდენდების და სარგებლის მისაღებად. Ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ საგამოძიებო კომისიის შექმნაზე საუბარი ოპოზიციის ნაწილის მხრიდან პოლიტიკური ქულების დაწერის კიდევ ერთი მცდელობაა. Ამასთან საგამოძიებო კომისიის შექმნას მართველი გუნდი არა თანმიმდევრულ ნაბიჯად მიიჩნევს, რადგან ოპოზიცია საპარლამენტო ზედამხედველობის მექანიზმების, მათ შორის ინტერპელაციის წესის გამოყენების საშუალება აქვს. Ჯერ ინფორმაციაც კი არ არის გამოქვეყნებული ამასთან დაკავშირებით, თუ რა ვითარება იყო ადგილზე. Говори, что магалитат наполни, а дамы не бисходребись, кому мариоба дашь чем-то. Я бисмер кое-какнаше я сасех теба, чер цари мартеба стандартули, камутзиеба, ше сабам сиутка бисмер, амшет хваше. Туки девр чеба райме китхоби, ами чем-то ше изреба ше икна сагамутзиеба комиссия. Эсарис реалури бизнеси, ратомат сичуен буне брюе, ам сагамутзиеба комиссис ше икна схар сурта учер тумца. Срула дикнеба буне брюе, узрного пили, камчуралоба. Радикал оппозиция гарда имисару, хелмут харулия да сандоба, сайтот минимум Древонде Сакартвелоши, уцодинаробис, асе втка залиан беури магалитеби ачуенес. Парламентис Сагамоძიებო комиссия икмнеба конституциис да регламентис шесабамисад им сакитхебзе, ромел сакитхебзет магалитад ам шемтхваши шесабамиси мокулебис органоები, Сагамоძიებო органоები вер даадгенен исет фактебс, ромелиц халхши ицвебс китхвебс. Шовис трагедиазе Вахтан Гомелаурис интерпеллациис цесит дабарებასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარემ საკანონმდებლო ორგანოში უკვე დაარეგისტრირა წერილი. Რამდენად დროული იყო სტიქიის შემდეგ რეაგირება და რას აკეთებს ხელისუფლება მსგავსი შემთხვევების პრევენციისთვის? Ეს არის კითხვები, რომელიც ოპოზიციას ხელისუფლებასთან აქვს. Шинаган сакмета министри ари дамнашаве русетуме, რომელიც გასასამართლებელია მათ შორის
შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით. ეს არის ჩემი სუბიექტური მოსაზრება. ამიტომ ცხადია, ნაციონალური მოძრაობა გააკეთებს ყველაფერს, რომ საზოგადოებას ყველა შეკითხვაზე, რომელიც აწუხებს, მათ შორის ამ ტრაგედიასთან დაკავშირებით მიიღოს ამომწურავი პასუხი, ან ნახოს, როგორ გარბიან მაღალი თანამდებობის პირები და როგორ გაურბიან პასუხისმგებლობას. არც ამაში არ შეუშლით ხელს ჩვენს კოლეგებს, ზოგადად ძალიან მეჭვება შინაგან საქმეთა მინისტრის აღმოსვლა. Информационный იყოს უფრო მეტად ვიდრე ამ შენობის გარეთ გაკეთებული მინისტრის კომენტარები ან სხვადასხვა თანამდებობების კომენტარები. Მაგრამ მე მგონია რომ ეს ინტერპელაცია ერთგვარი ემოციების გამოხატვის ადგილიც არის, მათ შორის მინისტრის მიმართ და ვინც ამის გაკეთებას აპირებს, ჩვენ დასაკვირველია ხელს არ შეუშლით. Მართველ გუნჩი აცხადებენ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი პარლამენტში საშემოდგომო სესიის ფარგლებში მივა და ოპოზიციას მინისტრისთვის ყველა კითხვის დასმის საშუალება მიეცემა. თუმცა მიაჩნიათ, რომ რაჭაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით საზოგადოებისთვის ყველა გარემოება ისედაც ცნობილია. Ყველა კითხვაზე პასუხი მე მგონია რომ არსებობს. თუმცა რა თქმა უნდა ოპოზიციას აქვს სრული უფლება, რომ ინტერპელაციის წესით მიმართოს ნებისმიერ მინისტრს, ამ შემთხვევაში მათ მიმართეს ვახტანგ გომელაურს და ბუნებრივია, როგორც ეს ხდება ხოლმე პრაქტიკაშიც, რეგლამენტის შესაბამისად ვახტანგ გომელაური რა თქმა უნდა წარსდგება. მგონია რომ მათ შორის ინტერპელაციის საგანი რაც არის და რა კითხვებიც არის წამოჭრილი, ვფიქრობ ამასთან დაკავშირებით უფრო მეტად სხვა მეთოდებითაც შეიძლება, რა თქმა უნდა, ამ საკითხებზე ინფორმაციის მოძიება და ვფიქრობ, რომ მათ შორის უკვე გავრცელებული ინფორმაციაც საკმაოდ სრულ პასუხებს იძლევა. არამცთუ საკმაოდ, მე პირადად მგონია, რომ სრულ პასუხს იძლევა თითოეულ საკითხთან დაკავშირებით. თუ ვინმე კვლავ მაინც რჩება კითხვები, ეს მათი უფლებაა და წამოყენებული აქვს ასეთი კითხვები. Парламентში საგამოძიებო კომისიის შექმნას 50 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება. საგამოძიებო კომისიის შექმნისა და ინტერპელაციის წესით მინისტრის დაბარების პარალელურად პარტია ლელო ითხოვს შოვში მომხდარ სტიქიასთან დაკავშირებით გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაცვლად პროკურატურამ ჩაატაროს. ამჟამად გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 240 და 116 მუხლებით მიმდინარეობს, რაც სამთო სამშენებლო ან სამუშაოს წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევას და გაუფრთხილებლობით ადამიანის სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს.